სიყვარულისთვის საზრუნავი და ადგილები არ არსებობს. ის მაშინ მოდის, როცა უნდა. რაც წლები გემატება, სიყვარული უფრო ღრმა, ტკბილი და სასიამოვნოა. შესაძლოა ნაკლებად ბობოქარი და თავქარიანი, მაგრამ ძალიან ნამდვილი. ქართული კინოვარსკვლავი, ქართული სილამაზის ეტალონად წოდებული ლიკა ქავჟარაძე 11 ოქტომბერს 58 წლის ასაკში საკუთარ სახლში გარდაცვლილი იპოვეს. ნატვრის გოგონა ლიკა ქავჟარაძე თბილისში დაიბადა. მისი სამსახიობო კარიერა ადრეული ასაკიდან დაიწყო. ის 12 წლის იყო, როცა მოკლემეტრაჟიან ფილმ „შადრევანში“ გადაიღეს. შემდეგ იყო, როცა აყვავდა ნუში, მშვენიერი კოსტიუმი და სხვა. თუმცა კინოში განსახიერებული 30-მდე როლის მიუხედავად, მაყურებლის განსაკუთრებული სიყვარული და აღიარება მას თენგის აბუაძის ნატვრის ხეში შესრულებულმა მარიტას როლმა მოუტანა. ლიკა ქავჟარაძე მწყინვალედ განასახიერა გიორგი ლეონიძის გმირი და საზოგადოებისთვის ის დღესაც მარიტად რჩება. თავად ამბობდა, მარიტამ მართლაც რომ წარუშლელი კვალი დატოვა, არამარტო ჩემს კარიერაში, არამედ ზოგადად ცხოვრებაში. იმის მიუხედავად, რომ საკმაოდ ბევრ ფილმში ვითამაშე, ნატვრის ხე მაინც სხვა იყო. დღემდე სწორედ ამ ფილმით მიხსენებენ მარიტას როლი ცხოვრების ბოლომდე გამყო. ლიკა განსაკუთრებულად იხსენებდა ბავშვობის წლებს. 5 წლის ვიყავი, დედა მოვიდა და რატომღაც მეზობელთან გამიყვანა. თითქოს იქ დამმალა. საშინელი სიჩუმე იყო, სიწყნარე. უცბად სადარბაზოდან ყვირილი მომესმა, დავიბენი. ვერ გავიგე რა ხდებოდა. გამოვიპარე და კარის ჭუჭრუტანაში გავიხედე. ბებია იდგა სულ შავებში. ტიროდა. დედაც იქ იყო. ბაბუა ჩემის სახელს იმეორებდნენ. ვიგრძენი რომ რაღაც მოხდა, რაღაც ცუდი. შემეშინდა, სიკვდილის შემეშინდა. ეს იმდენად ძლიერი იყო, რომ დღემდე მახსოვს და იცი, მეშინია, საკუთარის არა, მეშინია ვინმეს არ დაემართოს ჩემს გარშემო. წლინახევრის იყო, როდესაც მშობლები ერთმანეთს გაშორდნენ, ამიტომ მამა ბუნდოვნად ახსოვდა. როგორც თავად იხსენებდა, დედის გარდაცვალების შემდეგ ხატვა აქტიურად დაიწყო და ცდილობდა ამაზე გადაეტანა ყურადღება. ამასთან დედასთან რთული ურთიერთობა ჰქონდა, ძირითადად იმ მიზეზით, რომ დედას, როგორც თავად ლიკა ამბობდა, მუდამ ყურადღების ცენტრში ჰყავდა, მუდამ აკონტროლებდა, რას აკეთებდა გოგონა. ის შვილის ადრეულ ასაკში დაოჯახების წინააღმდეგიც იყო. გადაღებაზე მივდიოდი, დედა მომყვებოდა, სადღაც სხვაგან, ისევ დედა ან ბებია. 24 საათიანი მეთვალყურეობის ქვეშ ვიყავი, ამიტომ ძალიან გამიჭირდა ცხოვრება. არ ვიცი, შეიძლება ჩემთვის იმის აცილება უნდოდა, რაც თვითონ დაემართა. არ ვიცი, მაგრამ როცა ასეთ პირობებში გაიზრდები და წლების მერე საერთოდ სხვაგან აღმოჩნდები, სხვა ქვეყანაში შეიძლება გაგიჟდე. რას აღარ ამბობდნენ მასზე, ყვებოდნენ, რომ ოდესღაც ახალგაზრდობაში პრეფერენსის თამაშით იყო გატაცებული და დიდი თანხა წააგო, რის გამოც საშინლად ნერვიულობდა, თუმცა შემდეგ თანხა არ გამოართვეს, ლიკას ფულს როგორ გამოვართმევთო. ამბობენ, რომ სწორედ ამ ინციდენტის შემდეგ დაეწყო დეპრესიები. თბილისში ბევრს ლაპარაკობდნენ ლიკას ხშირ დეპრესიებზე და თხსავდნენ ამ დეპრესიების მიზეზებს. არავინ იცის, სად მთავრდებოდა ამ ამბებში სიმართლე და სად იწყებოდა ლეგენდა. ყველაფერი, რაც ადრე გამიკეთებია, კარგი თუ ცუდი, ყველაფერი რაღაცისგან გამოწვეული იყო. რაღაც დაუკმაყოფილებლობის გამო, რაღაცის ასანაზღაურებლად. ამიტომ შეიძლება ბევრ შეცდომასაც ვუშვებდი. ახლა ეს აღარ მაწუხებს, მორჩა, იხსენებდა ლიკა ქავჟარაძე. მალე მისი ვარსკვლავი იხსნებოდა რუსთაველის წინ. სულ ღელავდა და შიშნარევი ამბობდა, ვისაც კი ვარსკვლავი გაუხსნეს, ყველა მოკვდა და მეც ეგ დღე ხომ არ მელისო. დღეს მარიტას მისი მეგობრები იხსენებენ. ლიკა რაც იყო სამწუხაროდ იმის მიასედიც არ არის გადაღებული. ვერ გამოიყენა ამხელა სილამაზე ქართულმა კინომ. ქართველებს ძალიან ცუდი ჩვევა გვაქვს, ადამიანი რომ წავა ამ ქვეყნიდან მერე მივტირით. ჩვენ ვინც ვიცნობდით, ლიკა ყოველთვის გვიყვარდა. გადასაღებ მოედანზე მთელი ჯგუფი მასზე იყო შეყვარებული, ძალიან ვუფრთხილდებოდით, რადგან ნამდვილი ფერია იყო ჩვენს თვალწინ. ახლა კიდევ ყველაფერს ვერ ვამბობ, რაც გულში მაქვს, დრო დამჭირდება აზრები რომ დავალაგო. ლიკა უფაქიზესი იყო, მარიტასავით ნაზი, ლაღი, უბოროტო და გულწრფელი. ბოლოს სამწუხაროდ გულჩათხრობილიც გახდა. ქვეყანას ასეთი ადამიანი, ასეთი მსახიობი ჰყავდა და ხელის გულზე უნდა გვეტარებინა, იხსენებს სოსო ჯაჭვლიანი.
ჩემო ლიკა მაპატიე, ყველა საპატიე, საქართველოს აპატიე, ვერ მოგიარეთ, მარტო დაგტოვეთ, მიგატოვეთ. გვაპატიე რომ დაგივიწყეთ, ხელში არ აგიყვანეთ, შენს საოცნებო სამყაროში არ წაგიყვანეთ. შენი შეხების ღირსი არ ყოფილვარ, არავინ არ ყოფილა. შენი სილამაზის ღირსი საქართველოც კი არ ყოფილა. შენი ცხოვრებაც ტრაგიკული ფილმებით ყოფილა. გვაპატიე რომ შენს ნატვრის ხეზე გამობმული ოცნება სამწუხაროდ არ ასრულდა. გვაპატიე რომ შენი ცხოვრებაც შეწყვეტილი ფილმივით დასრულდა. გვაპატიე, ჩემი ბრალიც არის, ყველას ბრალი არის, საქართველოს ბრალი არის. გვაპატიე რომ მე ყველას საქართველოს უთხარი უარი, დაგიტოვე დარდი, სევდა, ცრემლი, სიცივე და ქარი, ყველასთვის ჩარაზული კარი. ჩემო ლიკა მაპატიე, ყველას აპატიე, საქართველოს აპატიე, შეხვედრამდე ლევანი. ძველი კერის ადგილზე თავისით ბროწეული ამოვარვარებულიყო. ჩემს წინ ახლა დაყვავებული ცეცხლისფრიანი ბროწეულის ყვავილი მიღიმოდა. მარიტას სახესავით ალაკრული. ვუყურებდი მხიარულ მზიან ყვავილს და არ ამჯეროდა, რომ მარიტა აღარ ამშვენებს დედამიწას. არც ის მეჯერებოდა, რომ ამ მტვერსა და ნაგავში ასეთი ბრწყინვალე ყვავილიანი ხეამოსულიყო თავისით. მართლაც, საიდან მოდის სილამაზე? ან სად მიდის, სად იკარგება? თუ დროებით მიეფარება, ვინ იცის?